მოწოდებისა კიდევ ერთხელ უყურებთ არენას მეორე ჟურნალისტი ხატია ქვათაძე. Თავრობა, რომელმაც პანდემიის პირველ ტალღას მსოფლიოსათვის სამაგალითოდ გაართვა თავი, უცვლელი მეთაურით და მხოლოდ ერთი ახალი წევრით მეათე მოწვევის პარლამენტის მდუბისათვის იბრძვის ზუსტად ორ დღეში. ქვეყნის მთავრობა დამტკიცდება და ასევე ამოქმედდება პანდემიურად სადღესასწაულო რეჟიმი. რა უნდა ვიცოდეთ 24 დეკემბრისათვის? Ministrta ახალი კაბინეტი კარგად ნაცნობი შემადგენლობით. Parlamenti gaharias მთავრობის წევრების მოსმენას განაგრძობს. Parlamentში და parlaments მიღმა მიმდინარე პოლიტიკური პროცესები. Როდემდე გაგრძელდება ოპოზიციის ბოიკოტი? Მხარეები მეხუთე რაუნდის მოლოდინში. Უმრავლესობის წევრები შალვა პაპუაშვილი და გივი მიქანაძე დღეს არენაზე. Ახალი წელი მკაცრი რეგულაციების პირობებში. Შეზღუდვები შეზღუდულად შემსუბუქდება. 24 დეკემბრიდან მთავრობა სავაჭრო ცენტრებს გახსნის ნებას აძლევს. Დის ქალაქებში დაშვებული იქნება სავაჭრო ობიექტების ფუნქციონირება. Იმ შემთხვევაში ისევ და ისევ თუ ისინი დაიცავენ ყველა იმ წევს, რომელიც არის დადგენილი დღეისთვის. Როგორ დაიცავენ რეკომენდაციებს სავაჭრო ობიექტები? Თბილისის დიდი სავაჭრო ცენტრების ხელმძღვანელები და ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა დღეს არენაზე. Მოკლედ ბრუნდებით სტუდიაში, უყურებთ არენას და უმრავლესობის წევრებს მივესალმები საგარეო ურთიერთობათა და ევროპული კომიტეტი გივი მიქანაძე და შალვა პაპუაშვილი ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის წევრი, ასევე განათლების, მეცნიერების და კულტურის კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე. ბატონ გივი, ჩვენად ქონდა ორივესთან უნდა ვისაუბროთ საკანონმდებლო საქმიანობაზე, იმიტომ რომ შეუდგა მეათე მოწვევის პარლამენტის საკმაოდ აქტიურ რეჟიმში მუშაობას, თუმცა სამწუხაროდ ოპოზიციის გარეშე. თქვენთან მექნება პირველი შეკითხვა. ჩვენ ვადევნებთ თვალყურს მინისტრობის კანდიდატების მოსმენას, უკვე ინიცირდა უმრავლესობის არაერთი მნიშვნელოვანი კანონპროექტი. Მოკლედ მუშაობთ. Მაგრამ 150 დეპუტატია საჭირო იმისათვის, რომ სრულყოფილად შესრულდეს, ასე ვთქვათ, პარლამენტის ფუნქციონირება, ხომ? Ai am periodis განმავლობაში, რაც დაიწყეთ მუშაობა, რა პრობლემებს ქმნის საკანონმდებლო საქმიანობაში ოპოზიციის მიერ არჩეული გზა და რა რეფორმებში შეიძლება შეგაფერხოთ მათ მიერ გამოცხადებულმა ბოიკოტმა? Მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მოწვევისთვის, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. Ძალიან კარგი და სწორი შეკითხვა არის ის, რაც თქვენ ბრძანეთ. 150 დეპუტატი, ესე არის კონსტიტუციით განსაზღვრული და ეს არის ქვეყნის უმაღლესი დოკუმენტი, სამართლებრივი დოკუმენტი, რომელიც განსაზღვრავს ქვეყნის უმთავრესი პოლიტიკური ორგანოს შემადგენლობას. 31 ოქტომბერს ჩვენ ვიყავით მომსწრე იმ უპრეცედენტო გამოცხადებისა არჩევნებზე ჩვენი მოქალაქეების, რომლებმაც გააკეთეს თავისუფალი არჩევა. Ამას შემდგომში ნახეთ რა განვითარება მოყვა ჩვენი ოპონენტების მხრიდან და მათ სამწუხაროდ არ მიიღეს ან არ ისურვეს რომ მიეღოთ ის რეალობა, რომელიც არაერთი ფაქტით დადასტურდა და რომელზეც კონკრეტული განცხადებები ჩვენმა როგორც ადგილზე მყოფმა დიპლომატიური კორპუსის სხვადასხვა ქვეყნის დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმა, ასევე ჩვენმა მეგობრებმა და პარტნიორებმა სხვადასხვა საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციების თუ საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან განაცხადი გააკეთეს. დღემდე ეს გრძელდება და რა მივიღეთ ჩვენ ამ ყველაფრისგან? Იყო აპელირება იმაზე, რომ პარლამენტი ვერ დაიწყებდა მუშაობას, ვერ მოხდებოდა უფლებამოსილების ცნობა. Თითქოს და ორი მესამედი აუცილებელი იყო იმისთვის, რომ პარლამენტის უფლებამოსილების ცნობა ყოფილიყო საჭირო და რეალურად, როდესაც კანონმდებლობაში ჩაიხედეს ჩვენმა ოპონენტებმა, ნახეს, რომ საერთო შემადგენლობის უმრავლესობა, ანუ 76 ხმა სრულიად საკმარისი იყო იმისთვის, რომ პარლამენტის ლეგიტიმაცია მომხდარიყო. Დღეს, რა თქმა უნდა, ჩვენ არ მოგწონს ის სიტუაცია, რაც არის შექმნილი, რომ ოპოზიციას ჯერ არ გადაუწყვეტია, მოდით ესე ვთქვათ, ის და არ გადაუდგავს ის ნაბიჯი, რომ შემოვიდეს. Თუმცა მომენტი იმისა, რომ პროცესები არ მიმდინარეობს, ეს არის გამორიცხული. Იმიტომ რომ ჩვენ როგორც პასუხისმგებლიანი ხელისუფლება და გუნდი, რომელიც უკვე მესამე წრეზე იღებს პასუხისმგებლობას ქვეყნის განვითარების, ქვეყნის სტაბილურობის, თვითოული ადამიანის უფლებების დაცვისა და კეთილდღეობის მიმართულებით, საზოგადოებას დავანახეთ.
რომ ჩვენ გავაკეთებთ ჩვენს გასაკეთებელ საქმეს. Აუცილებლად, თუ თქვენ დააკვირდებოდით გუშინდა დღეს საკომიტეტო მოსმენებს, ნახავდით, რომ საკმაოდ მწვავე შეკითხვები იყო მინისტრობის კანდიდატების მიმართ დასმული. Და შესაბამისად, მაქსიმალურად ის ფუნქცია, რომელიც პარლამენტის ერთ-ერთ უმთავრეს ფუნქციას წარმოადგენს, კონტროლის განხორციელება აღმასრულებელი ხელისუფლების საქმიანობაზე, პარლამენტის მიერ შესრულებული იქნება და ჩვენ საქმეს გავაკეთებთ. თქვენ ბრძანებთ, რომ თქვენ ჩვენსაც გააკეთებთ და აკეთებთ, მაგრამ თქვენ ვერ გააკეთებთ ოპოზიციის გასაკეთებელს და სწორედ ამას ვკითხულობდი, მათი არ ყოფნა რას გააფუჭებს, ესე მარტივად რომ ვიკითხოთ. მათი ყოფნა ხელს შეუწყობს, მოდით ესე ვიტყვი, მათი ყოფნა ხელს შეუწყობს იმ დებატების უფლორო გაშლას და რაც მთავარია, იმ ადამიანების ინტერესების, იმ ჩვენი მოქალაქეების, თანამემამულეების ინტერესების გაჟღერებას ამ მაღალი ტრიბუნიდან პარლამენტში, რომელთაც ნდობა გამოხატეს და 60 ადამიანს მიანიჭეს უფლება მოსილება, რომ მათი ინტერესები წარედგინათ საქართველოს პარლამენტში. Ჩვენ გვაქვს მართლაც უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც ქართველმა ამომრჩეველმა, რომელიც გაიზარდა და კულტურა ჩამოყალიბდა იმისა, რომ გადაწყვეტილებები მიიღება საარჩევნო ურნასთან და არა სხვა ფორმით. ქართველმა ამომრჩეველმა 9 პოლიტიკურ სუბიექტს, 14 პარტიას, რომელიც სხვადასხვა ბლოკებში იყო გაერთიანებული, მისცა შესაძლებლობა, რომ შემდეგი 4 წლის განმავლობაში ქვეყნის მართვაში თავისი სიტყვა ეთქვა. Მაგრამ ისინი ამას არ იყენებენ. ძალიან სამწუხაროა და უპასუხისმგებლოა, მინდა გითხრათ. უჩვეულოა ორი თვის თავზე არჩევნებიდან ბანტოიშალოა, არც საერთაშორისო დამკვირვებელთაგან, არც ქვეყნის შიგნით მონიტორთაგან, არ დგას დღის წესრიგში ახლა მით უმეტეს არჩევნების შედეგების გადახედვა, ხო? მხოლოდ ოპოზიცია ამ რეჟიმში კვლავ არჩევნებიდან ორი თვის თავზე. დღის წესრიგში დადგა გარკვეულწილად საბოტაჟის პრევენცია, ხომ? თუ არა მომავალში მაინც მსგავსი სახკვეთის საჭიროება. მაინტერესებს, რამდენად დაზღვევს ასეთ რისკებს თქვენს მიერ ინიცირებული საკანონმდებლო ცვლილებები? ხო, თქვენ სწორედ ბრძანეთ, რომ პრინციპში აქამდეც ნათელი იყო, რომ არანაირი მხარდაჭერა მათ გადაწყვეტილებას, რომ მანდატები არ მიიღოთ, როგორც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან, ისე ობიექტური ადგილობრივი დაკვირვების მხრიდან არ ქონიათ. და ნახეთ მთელი კასკადი მათი მხრიდან გარკვეული რიცხვების დასახელების და ჩვენი მხრიდან თუ ცესკოს მხრიდან ამ რიცხვების გაბათილების. და სხვათაშორის აქვე დაუძენ, თუ გახსოვთ, სამართლიანი არჩევნების მიერ პარალელური დათვლის შედეგების ჩასწორების შემდეგ გახმოვანდა ჩვენი ოპონენტების მხრიდან, რომ მთავარი ეს არ იყო, სამართლიანი არჩევნების მიერ იმავე დასკვნაში ნათქვამი 8% უბნების 8%-ზე არსებული დისბალანსის შესახებ. Da, ჩვენ იმავე დღეს, როდესაც ჩაასწორა სამართლიანი არჩევნება და ეს 8% ისევ დატოვა ამ ანგარიშში, მიმართეთ პირდაპირ სამართლიანი არჩევნებს, თხოვნით, რომ განემართეთ, რას ნიშნავდა ეს 8%, შემდეგ საჯარო ბრიფინგით მიმართა ირაკლი კობახიძე, შემდეგ ცესკომ გამოაქვეყნა კიდევ ერთხელ ეგრეთ წოდებული ბალანსის დარღვეული, ასე ვთქვათ, ოქმების ნუსხა. Მაგრამ დღემდე აი 10 დღე გავიდა და პასუხი არ ისმის ამასთან დაკავშირებით. ასე რომ აი ეს ბოლო არგუმენტიც ჩაიფუშა როგორც ჩანს. რაც შეეხება ჩვენი ოპონენტების ქმედებას და აქედან გამომდინარე, ვთქვათ, ჩვენს იგივე საკანონმდებლო ინიციატივებს, რა თქმა უნდა, როგორც გივი მაღნიშნა, მნიშვნელოვანი არის ჩვენ შევხედოთ ერთ რამეს, ხომ? ჩვენ გვაქვს დემოკრატიული პროცესი, რომელიც გულისხმობს არჩევნებში მონაწილეობას ხალხის და კერძოდ მათი წარმომადგენლების არჩევას. ანუ ეს არის დემოკრატიული პროცესი, რის შედეგადაც ხდება ხალხი, როგორც ძალაუფლების განმახორციელებელი, თავის წარმომადგენლებს ირჩევს პარლამენტში და ამით აღსრულდება, ასე ვთქვათ, დემოკრატიის აქტი. დღეს ჩვენ რასთანაც გვაქვს საქმე, ეს არის, რომ ეს პარტიები, რომელიც უარს ამბობენ მანდატზე, გადიან ამ დემოკრატიული პროცესიდან, გვერდზე დგებიან, ასე ვთქვათ, და მიუხედავად ამისა, მაინც სურთ, რომ ეს გაასაღონ, ასე ვთქვათ, დემოკრატიულ პროცესად, ითხოვენ დაფინანსებას და სხვა უპირატესობებს, რომელსაც სწორედ ეს დემოკრატიული პროცესი მათ სთავაზობს. და ამ საკანონმდებლო ინიციატივის მთელი არსი იმაში მდგომარეობს, რომ ეს იგივე დაფინანსებასაც შეეხება. ეს არის სწორედ დემოკრატიულ პროცესში თანაბარი მონაწილეობისთვის, მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, ძლიერი პარტიების, თუ გარკვეული ხარდაჭერის მქონე პარტიების. და თუ კი პარტია გადის ამ დემოკრატიული პროცესიდან,
mașina mas aluna condesimis pretenzia, rom isim siketeps miobs, romelis tsoret am demokratiu procesi monatsileobas moa. Baton Gevi, politikur shantashs utsodebenem tkuens tsulebebs, tkueni oponentebi, tkuen tkuit tsota khnis tsin rom ar gadauzqotia ojero opozitsias, so ma interesebs raime perspektivas tu khedavt matkan ketivgonierebs mat tasot kvat da politikuri pasukhisqveblobis aghebis. Imponzer tsatsisini kulav აყენებენ ხელახალ არჩევნებს დღის წესრიგში როგორც მთავარ მოთხოვნას და ეგრეთ წოდებულ წითელ ხაზს და დღეს აანონსებდნენ ცოტა ხნის წინ ნახეთ რევოლუციურ სცენარის დაანონსება და დღეს მაგალითად საუბრობდნენ რომ პოლიტიკური კრიზისი კიდევ უფრო გაღრმავდება. რაიმე შანსი რჩება ამ ფონზე? მათ პოზიციაზე საზოგადოება უკვე ინფორმირებული არის და ხედავენ რომ შანტაჟზე თუ არის საუბარი სწორედ რომ მათი მხრიდან მოდის და ისინი უგულებელყოფენ იმ ნებას, რომელიც ძალიან დიდმა რაოდენობამ მოსახლეობის მათ ხარი დაუჭირა და მიანიჭა ეს უფლება მოსილო. ცით რა შეასაქმე, თუ ჩვენ გადავხედავთ 1 ნოემბრიდან დაწყებულ, უფრო სწორედ 31 ოქტომბრის საღამოდან დაწყებულ პროცესებს და დღემდე ქრონოლოგიურად გავყვებით. 9-ზე 9-ია, რომ თუ კი ვინმე კონსტრუქციული სცენარით მოქმედებს, ეს არის ქართული ოცნება ის გუნდი, რომელიც პირველივე დღიდან, როგორც კი გარკვეული პრეტენზიები გაჩნდა, რომელიც თავიდანვე უსაფუძლო იყო და ჩვენ არაერთი კონკრეტული ფაქტით დავადასტურეთ მათი მხრიდან გამოთქმული ნებისმიერი პრეტენზიის უსაფუძლობა და შევთავაზეთ ყველანაირი კონსტრუქციული დიალოგის ფორმატში ელჩების მონაწილეობით უბნების გადათვლიდან დაწყებული, იქ კამერების ჩანაწერების ნახვა და ასე შემდეგ აღარ დაუბრუნდება. თუ ჩვენ ამ პროცესებს უყურებთ, ვხედავთ, რომ ჩვენ ვდგავთ კონსტრუქციულ ნაბიჯებს, იქიდან კი არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი ახირებული ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით პოზიცია, რომ აუცილებლად უნდა ჩატარდეს ხელახალი ვადამდელი არჩევნები, რომელსაც არანაირი არც სამართლებრივი, არც მორალური, არანაირი საფუძველი არ აქვს. მიუხედავად ამ ყველაფრისა, ჩვენ პირიქით მივესალმებით იმ პროცესს, რომ ის კარი, რომელიც ჩვენი მეგობარი ელჩების ჩართულობით გაიღო და მნიშვნელოვანი იყო, რომ ყველა პოლიტიკური სუბიექტი ჩაერთო ამ მოლაპარაკებებში, ჩვენ აქტიურად ჩავერთეთ პირველივე დღიდან და თქვენ გახსოვთ, რომ ჩვენი პოლიტიკური გუნდის ლიდერები მოუწოდებდნენ ამ დიალოგის დაწყებისკენ, რომ კონსტრუქციულ ფორმატში გადაგვეტანა ეს. და ჩვენ შევთავაზეთ არაერთი მიმართულების განვითარება, მაგრამ ის, რასაც ქართველი ამომრჩევლის მიერ გაკეთებული არჩევანი, მისი გამოხატული ნება, პატივისცემა ამ ნების მიმართ ჰქვია, ეს გავავლეთ წითელ ხაზად. Რას ვინ რას უცდის? მეხუთე რაუნდი არ მოხსნილა დღის წესრიგიდან, თქვენ ახლაც ადასტურებთ, რომ კარი არ იხურება, ხო, მოლაპარაკების, მაგრამ არც იცვლება ეგრეთ წოდებული წითელი ხაზები თუ ახირებები გნებავთ თქვენი ოპონენტების მხრიდან. რას უცდით? საქმე იმაშია, რომ ჩვენი მხრიდან გავლებული წითელი ხაზი არის არგუმენტირებული. Რომ არ იყოს ეს არგუმენტირებული, ჩვენ არ გვექნებოდა მხარდაჭერა არც საერთაშორისო და არც ადგილობრივ დონეზე. Და იქნებოდა ეს საკითხი განხილვისა და კრიტიკის საგანი. Და დღეს განხილვას და კრიტიკას აკეთებენ მხოლოდ ჩვენი პოლიტიკური ოპონენტები. მათ შორის ბევრი ისეთი პარტიის წარმომადგენელი, რომელმაც იმ 1%-იან ბარიერის გადალახვაც კი ვერ შეძლეს. ამიტომ ჩვენ მაინც ოპტიმისტურად ვართ განწყობილი, ნებისმიერ მომენტში გვაქვს მზაობა, რომ მეხუთე რაუნდში მივიღოთ მონაწილეობა. როდესაც უმრავლესობა შეიკრიბა უკვე მეათე მოწვევის ფორმატში, იქ ღიად იყო განხილული ის კონკრეტული წინადადებები, ოღონდ დახურულ ფორმატში შევიკრიბეთ, რა თქმა უნდა, რომლის ირგვლივაც საუბარი მიმდინარეობდა ოპონენტებთან. Და შესაბამისად განხილვა მოხდა პოზიციების და თვითოული ჩვენთაგანის აზრი საბოლოო ჯამში შეჯერებული იქნა და ამ კონკრეტული წინადადებების მიწოდება მოხდა ფასილიტატორი ელჩების თვის, იმისთვის რომ მათი მონაწილეობით ეს პროცესი კიდევ უფრო უკეთესობისკენ წავიდეს და უფრო მეცაც გეტყვით. ჩვენმა ხელმძღვანელობამ ისიც კი დაანონსა, როდესაც ამ ყველაფერზე შევთანხმდით, რომ ოპოზიცია წამოვა თუ არ წამოვა ამ წინადადებებზე, ჩვენ საკანონმდებლო ინიციატივით ამ საკითხებს დავაყენებთ, განვიხილავთ, იმიტომ რომ ეს საკითხები ქვეყნის უკეთესობისკენ, ჩვენი საზოგადოების კეთილდღეობისკენ გადადგმულ ნაბიჯებად გვესახება. საზოგადოების კეთილდღეობას და ქვეყანას რაც შეეხება, ოპოზიციის ეს ქმედება, ბოიკოტი,
minimum 4 წლით აფერხებს პარლამენტის სრულყოფილად ფუნქციონირებას, მათ შორის დემოკრატიის პროცესსაც გარკვეულწილად აზიანებს. Მაგრამ ისინი ამბობენ, რომ ეს არის ქვეყნის საკეთილდღეო ნაბიჯი. Რის იმედად და პოლიტიკური სარგებელი რა შეიძლება ჰქონდეთ მათ ამ შემთხვევაში? Საერთოდ ჯამში, რასაც ჩვენ ვაკვირდებით, არის, რომ ჩვენი ოპონენტების ნაწილს სურს ძალაუფლება, რაც გასაგებია, რომ პოლიტიკური ძალები არიან და სურთ ხელისუფლებაში მოსვლა. Პრობლემა იმაში არის, რომ ისინი ვერაცნობიერებენ, რომ ამ ძალაუფლების მისაღებად მას სჭირდებათ ხალხის დობა. Და ეს არის ყოველ ჯერზე, ეს პირველად ხო არ ხდება. 2018-ში იყო იგივე, 2016 საპარლამენტო არჩევნები რო გავიხსენოთ. სხვა ჩვენს მაშინაც მეორე ტურის ბოიკოტირება იყო, მაშინაც უბნების გადათვლა სიტუაცია, მაშინაც დაახლოებით ისეთივე სიტუაცია იყო. Უბრალოდ ყოველ ჯერზე განიცდიან ამ იმედგაცრუებას, რომ ვერ იღებენ მოქალაქეების დობას. Ერთი სხვი, მაგრამ მეორე სხვი, ეს არის ჭარბი სურვილი ძალაუფლებაში, ხელისუფლებაში მოსვლის და ძალაუფლების მოპოვების და ამიტომ არის, რომ ეს გარკვეულ, არ ვიცი, გაორებას იწვევს მატჩში. Ამიტომ ფიქრობ, რომ დღესდღეობით წელან თქვენ ახსენეთ, რომ რა მოლოდინი შეიძლება ქონდეს მეხუთე რაუნდიდან. Პრინციპში ერთადერთი მოლოდინი, რომ გადაწყვეტილების მიღების მოლოდინი უნდა ქონდეს. Დღეს მე მგონი დადგა უკვე ის მომენტი, რომ მათ შორის იკვეთება, როგორც ჩანს ჩვენ ოპონენტებში, შიგნიდანაც უკვე საჯაროდ საუბრობენ, რომ არის გარკვეული ჯგუფი პოლიტიკოსების თუ პოლიტიკური ჯგუფებისა, რომელიც პირდაპირ, ასე ვთქვათ, აზიანებს მოლაპარაკების პროცესს და არ სურს მოლაპარაკება იყოს წარმატებული. Ალბათ სავარაუდოდ ისინი აღარ გადათქვან იმ გადაწყვეტილებას, რომელიც მიღებული აქვს. Მაგრამ სხვა დანარჩენი და ჩვენ ვიცით, რომ ეს არ არის მხოლოდ 1-2 დეპუტატი, ისინი ყველანი უკვე დეპუტატები არიან, არამედ ვიცით, ნახეთ ნაციონალურ მოძრაობაშიც რა ხდება, ხომ თავმჯდომარე გადადგა. Მე მგონი ბევრზე მეტყლებს ეს ყველაფერი. ხვდებით, რომ ყველგან არის ხალხი, რომელსაც აქვთ ეს საღი აზრი, აქვთ საკმარისი პატრიოტიზმი და საკუთარი ქვეყნის სიყვარული, რომ მიხვდნენ, რომ არ შეიძლება, რომ გარკვეული პოლიტიკოსების ახირებას, როგორც გივიმ სწორედ აღნიშნა, გადააყოლონ, თუნდაც ის, რომ სურათი, დემოკრატიული სურათი გააფუჭონ ქვეყნის. ამიტომ ფიქრობ, რომ დღეს ამ დღეებში დგას თამამი გადაწყვეტილების მიღების მომენტი, როდესაც ეს ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ ამ გადაწყვეტილებაზე, უნდა დაფიქრდნენ, რა არის, ასე ვთქვათ, სასწორზე რა დევს. ერთი სხვი ხედავ ჩვენ დევს სასწორზე, თუ კი ისინი გადაწყვეტილებას მიიღებენ, რომ მანდატი არ დათმონ, წამოვა ალბათ ღვარძლი და ბულინგი, ასე ვთქვათ, გარკვეული ჯგუფებისგან. მაგრამ ნახეთ ასეთი შეხსენება. Კი, ნახეთ კიდევაც. Მაგრამ სწორედ ეს არის ის მომენტი, ასე ვთქვათ, ჭეშმარიტების მომენტი, როდესაც რთული გადაწყვეტილების მიღება გიწევს და ფიქრობ, რომ სწორედ აი ამ მომენტში ხალხი სამშობლოს სიყვარულმა უნდა იმძლავროს და მიიღოს სწორი გადაწყვეტილება. Კი ბატონო, ბატონ გივი, საპარლამენტო მანდატი და ტრიბუნა პოლიტიკოსისთვის მეტ საეთერო დროსაც ნიშნავს და ეს მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ ასე იულად როგორ ელევიან თქვენი ოპონენტები, როდესაც დეპუტატის მანდატზე ამბობენ უარს, აი თუნდაც ამსარგებელს? ეცეთ რა, ეს ბოლომდე ვერც ვიტყვი, რომ ელევიან. გარკვეული შანტაჟის ფორმები აქვს ამ პროცესებს. თუნდაც, როდესაც ნახეთ, რომ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური გაერთიანებით მოსული დეპუტატები, იმიტომ რომ ისინი დეპუტატები არიან, შალომ სწორედ აღნიშნა, ჩვენ მათი უფლებამოსილება ვცანით და მათ დაწერეს განცხადებები უფლებამოსილების შეწყვეტის თაობაზე, იქვე მოაყოლეს კომენტარები, რომ თურმე ჩვენ გვაქვს რაღაცა პერიოდი, რომ კიდევ დაუფიქრდეთ და გარკვეული გადაწყვეტილებები მივიღოთ იმასთან დაკავშირებით, რომ მათ საბოლოოდ არ გადაიფიქრონ შემოსვლა არ შემოსვლის საკითხი. Ანუ თუ კი ოცნება რაღაცა ნაბიჯებს გადადგავს კონსტრუქციულს და კონსტრუქციულს ისინი ეძახიან განმეორებით თუ ვადამდელი ხელახალი არჩევნების საკითხს, რომელზეც ჩვენ ცალსახად ვთქვით უარი, იმიტომ რომ ჩვენ უბრალოდ პრინციპულად ვამბობთ ამ ყველაფერს ჩვენი ამომრჩევლის ნებიდან გამომდინარე და ამ ამომრჩევლში მარტო ჩვენ ამომრჩევლს არ გულისხმობთ, იმ ამომრჩევლსაც გულისხმობთ, რომლებმაც რადიკალურ ოპოზიციასაც დაუჭირა მხარი, ისინი გვესაუბრებიან, რომ აი ნახოთ, აბა ეხლა როგორ მოიქცევით, აბა ეხლა რას გააკეთებთ. შანტაჟის ენა ზუსტად ეს არის. ჩვენ თავაზობთ კონსტრუქციულ ნაბიჯებს. ნებისმიერი თემა ღია. ეს იქნება საარჩევნო სისტემის კიდე უფრო დახვეწა. ნებისმიერი საკითხის განხილვა, რომელიც აქტუალურია ქვეყნის ინტერესებისათვის. მათი ხედვების გათვალისწინება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი საინტერესოა, იმიტომ რომ მათი კუთხით დანახული, იმ მიმართულებით დანახული, რომელსაც ისინი შეიძლება თვლიდნენ, რომ უფრო სწორია,
შეიძლება დავინახოთ ჩვენი ჯანსაღი პოზიციები და იმისთვის არის პარლამენტი, რომ სწორედ დებატებში და მსჯელობაში მოხდეს ეს ყველაფერი. ამიტომ, როდესაც ამ ნაბიჯებს დგავენ, ბოლომდე ის მომენტიც არ არის, რომ აი აქ ჩვენ ხას უსვავთ და დავამთავრეთ საუბარი. Კიდევ თვითონაც გამოხატავენ და ჩვენ ზუსტად ეს მომენტები არის რაღაც მომენტები, შალვამ ძალიან კარგად აღნიშნა, რომ ჩვენ მომსწრენი ვიყავით იმისა, რომ გარკვეული ჯგუფების მცირე ჯგუფები, ანუ მცირე წარმომადგენლობითი ჯგუფების მიმართ გარკვეულ ბულინგს ჰქონდა ადგილი და ამისი კონკრეტულად გაცხადებული ფაქტები ჩვენ სხვადასხვა ეთერებში მოვისმინეთ და ვიხილეთ. ისევე როგორც ხედავთ, რომ ნაციონალური მოძრაობის შიგნით რღვევა დაწყებულია და ამ პარტიის თავმჯდომარის წასვლა, რომელიც კითხვებსაც პასუხები არ გაეცვა, ძალიან ბევრზე მეტყველებს. ბატონ შავა, 800,000 ადამიანის წარმომადგენლები ამბობენ უარს პარლამენტის მუშაობაში მონაწილეობას, ხო? Შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის საბოტაჟი სწორედ მათი ამომრჩევლის თან მიმართებაშიც. Და თქვენ საუბრობდით ოპოზიციის შიგნით აზრთა სხვაობებზე. Მათ შორის დაფინანსების მიღება არ მიღების საკითხთან დაკავშირებით გამოჩნდა ოპოზიციაში გარკვეული ძალები, რომლებმაც თქვენს, რომ თუ ჩვენ მანდატზე ვამბობთ უარს, მაშინ აღარ უნდა ავიღოთ აღარც სახელმწიფო დაფინანსება, მაგრამ ნაწილმა ეს არ გააკეთა და პირიქით. Აი, რა ლოგიკაა და რაში უნდა უხადოს მათ სახელმწიფომ ფული? Ხო, ერთის მხრივ ამბობენ, რომ არსოთ მანდატი და ღიად ამბობენ, და ესეც რამდენჯერმე ვთქვით უკვე, რომ ძალიან მიკვრის ამას, ღიად ამბობენ, რომ გაზაფხულს ელოდებიან. Ანუ პირდაპირ იკითხება რა, პიცეში პირდაპირი ტექსტით ამბობენ, რომ ელიან, როგორ დამძიმდება საკუთარი ქვეყნის მდგომარეობა, რომ აი დამძიმებულ მდგომარეობით ისარგებლონ და მოვიდნენ ხელისუფლებაში, ხომ? აი ამას ნიშნავს გაზაფხულის ლოდინი, რაც გასაკვირი არის. რაც შეეხება 800,000, რა თქმა უნდა 800,000, მაგრამ თქვენ საკც დაამატეთ ბოლოში, იმიტომ რომ დეპუტატს აქვს თავისუფალი მანდატი და ის მთლიანად ქვეყნის წარმომადგენელია და სხვათა შორის ჩვენი ოპონენტები ხშირად ივიწყებენ, რომ გარდა იმ 800,000-ისა თუ ასე დავაჯამებთ მაინცდამაინც, თუმცა რა თქმა უნდა ეს არჯამდება ოპოზიციის მხარეს, არსებობს მეორე მხარეს მილიონი ამომრჩეველი, რომელსაც ქართულ ოცნებას მის წახმა და ამაც საერთოდ ვერ ხედავენ. მათი თვალები ბრმა არის, ასე ვთქვათ, ჩვენი ამომრჩევლისთვის და რაც თავარი არის, ისინი უარსეუბნებიან როგორც საკუთარ ამომრჩევლებს, ისე მთლიანად მოქალაქეებს და ქვეყანას. და შევხედოთ, 2012 წლიდან მოყოლებული მათ თითქმის ყველა ისტორიული მომენტი ამ ქვეყნის წარმატებისა მონაწილენი არ იყვნენ ამის. ისინი ვერ გახდნენ ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის მონაწილე, იმიტომ რომ ვიცით, რომ მაშინათვე სურდათ ჩაეშალათ ეს. ისინი ვერ გახდნენ ვიზა ლიბერალიზაციის მიღების მონაწილე ამ ქვეყნის, იმიტომ რომ სურდათ, რომ ჩაეშალათ. ეხლა იცით, რომ ჩვენ 2024 წელს ევროკავშირში წევრობაზე განაცხადების გაკეთება გვინდა და ჩვენ შეთავაზებას სწორედ ეს არის, გახდნენ ამისი მონაწილე და წინწაწიონ ეს ქვეყანა და ისინი აი ამ კიდე ერთ ისტორიულ მომენტსაც უშვებენ ხელიდან და როგორც აი ეს 8 წელი განულეს იმაში ნაწილმა ჩვენი ოპონენტებისა, რომ ერთადერთი რითაც იყვნენ დაკავებული, რომ ეყანყარებინათ ეს ქვეყანა, რამენაირად იქნებ მოესუსტებინათ ხელისუფლება, რომ მოხსნიან ძალაუფლებაში, შემდეგ 4 წელსაც სავარაუდოდ აპირებენ, რომ ამას დაუთმოს. მაგრამ სწორედ ეს არის ჩვენი მოწოდება ერთის მხრივ ოპონენტების იმ ნაწილის მიმართ, რომლებიც აცნობიერებენ, რომ არ შეიძლება განუდგე შენ ქვეყანას და არ შეიძლება არ იყოს მონაწილე დიდი მიღწევების, რომელიც ამ ქვეყანას შეიძლება ქონდეს. და მეორე მხრივ ეს არის მანდატი, რომელიც ჩვენ გვაქვს და ეს არის ძალიან კაფიო მანდატი ჩვენი ამომრჩევლების მხრიდან, ჩვენი მოქალაქეების მხრიდან, რომლის აღსრულებასაც 4 წლის განმავლობაში ჩვენ გვეგმავთ. რაც შეეხება საკომიტეტო განხილვებს, მე ვახსენე შესაძლოა ბატონ გივი, რომ მინისტრობის კანდიდატებს უსმენთ. გახარიას კაბინეტში ერთადერთი სიახლე, რაც არის, ეს არის იუსტიციის მინისტრობის კანდიდატი ბატონ გოჩალო ორქიფანიძე, რომელიც ამავდროულად არის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოში მოსამართლე დარჩეული. თუ მთავრობის ამ შემადგენლობას პარლამენტი გამოუცხადებს ნდობას, ბატონ გოჩა იქნება დროებით ამ პოსტზე იუსტიციის სამინისტროს გულისხმო? Да, პირველ რიგში ალბათ სრულიად საქართველოს კიდევ ერთხელ უნდა მიულოცოთ, ეს არის ჩვენი საგარეო პოლიტიკის ძალიან დიდი აღიარება, ეს არის იუსტიციის სამინისტროში განხორციელებული რეფორმების და მთელი იუსტიციის სამინისტროს გუნდის აღიარება და ეს არის ქვეყნის აღიარება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ასეთი მაღალი დონის საერთაშორისო ინსტიტუციაში ჩვენი წარმომადგენელი, ჩვენი ქვეყნის წარმომადგენელი ყოველ
შეიძლება და ის ევროპული კვოტით არის არჩეული. Ძალიან დიდი შრომა იქნა ჩადებული აი ამ არჩევნებისთვის და აი ამ შედეგის მისაღწევად, თუმცა ამას რომ შესაბამისი საფუძველი არ ქონოდა, რა თქმა უნდა, ბატონი კოჩას არჩევა და ქვეყნის, ასე ვთქვათ, მისი კომპეტენცია და პლუს ამას ქვეყნის ავტორიტეტი, იმიჯი, ის მიმართულებები, რომელიც ქვეყანაში რეფორმების კუთხით, ადამიანის უფლებების კუთხით ვითარდება, ეს ყველაფერი აი ამ კომპლექსურად არის აღიარება აი ამ გადაწყვეტილებაში, რომელსაც მხარი დაუჭირეს და ბატონი კოჩა არჩეულ იქნა ესეთ მნიშვნელოვან პოზიციაზე. რა შეეხება მის იუსტიციის მინისტრობას, მოგეხსენებათ, რომ ის კანდიდატია, დღეს იმყოფებოდა პარლამენტში, ძალიან საინტერესო პროგრამა წარადგინა. Იუსტიციის სამინისტროში დაწყებული რეფორმების შემდგომი ეტაპების განვითარების კუთხით ლოგიკური არის, როდესაც მინისტრის მოადგილე, რომელიც წლების მანძილზე ძალიან აქტიურად იყო ჩართული იუსტიციის სამინისტროში მიმდინარე რეფორმების პროცესში და ეს სამინისტრო საკმაოდ წარმატებული არა მარტო საქართველოში, ეს აღიარებული არამედ საზღვრებს გარეთ, ნებისმიერი მიმართულებით დაწყებული იუსტიციის სახლებით, საზოგადოებრივი ცენტრებით, გნებავთ პენიტენციური სისტემის რეფორმით, არა საპატიმრო სასჯელების, დანაშაულის პრევენციისა და პრობაციის მიმართულებით, ყველა მიმართულებით ძალიან ბევრი საქმე იქნა გაკეთებული და რეფორმები განხორციელებული. ძალიან ლოგიკურია, როდესაც მინისტრის მოადგილე, რომელიც აი ამ გუნდის უშუალო შემადგენელი ნაწილი იყო და ერთ-ერთი ლიდერი, წარდგენილ იქნა ამ პოზიციაზე. ამიტომ ის პერიოდი, როდესაც რაც ჯერ კიდევ საჭირო არის მის საბოლოოდ, ასე ვთქვათ, გადასვლამდე საერთაშორისო სასამართლოში, ის დაიკავებს იუსტიციის მინისტრის პოზიციას. გუნდის მხრიდან დღეს მას ნდობა ექნა გამოცხადებული საკომიტეტო მოსმენაზე. მისი პროგრამა და ის პასუხები, რომელიც მან საკმაოდ მნიშვნელოვან კითხვებზე გასცა, კიდევ ერთხელ გვარწმუნებს და გვადასტურებს, რომ ეს არის მდგრადი პოლიტიკის განხორციელების ნაწილი, თუნდაც ის, რომ პრემიერ მინისტრობის კანდიდატმა მთავრობის შემადგენლობა ფაქტიურად უცვლელად შემოიტანა და მხოლოდ ერთი კანდიდატის, ახალი კანდიდატის წარმოდგენა მოხდა. სწორედ ამ მდგრადობაზე, სტაბილურობაზე, სწორად განხორციელებულ პოლიტიკაზე და იმ მიზანმიმართულ ნაბიჯებზე მიუთითებს, რომელიც საზოგადოების განვითარებას, თითოეული ადამიანის კეთილდღეობას, ადამიანის უფლებების დაცვას და უსაფრთხოებაზე არის ორიენტირებული. კი ბატონო, ბატონ შავა, თქვენ განათლების კომიტეტს წარმოადგენთ და მიხეილ ჩხენკელს მოუსმინა უკვე პარლამენტმა დღეს. ის უძღვებოდა იმ უწყებას, რომელსაც ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევები პანდემიიდან გამომდინარე, მაგრამ პროცესის უწყვეტობა უზრუნველყო სამინისტრომ, ხომ, განათლების პროცესს გულისხმობ. მაგრამ ეს უწყვეტობა ნიშნავს თუ არა ხარისხსაც, იმიტომ რომ დღესაც იყო კითხვები ამ მიმართულებით, ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ მაინც არის გარკვეული პრობლემები ტექნიკაზე წვდომიდან გამომდინარე, ბევრ მოსწავლეს არ აქვს, ასე ვთქვათ, სრულფასოვანი განათლების მიღების შესაძლებლობა. ხედავთ თქვენ ამ მიმართულებით მნიშვნელოვან პრობლემას? პირველ ხოლისა დღეს ძალიან კარგი გამოსვლა ქონდა ბატონ მინისტრს, ანუ როგორც ანგარიში იყო, ასე ვთქვათ, ამ გასული პერიოდის, ასევე გეგმებთან დაკავშირებით. რაც მნიშვნელოვანი არის, სხვათა შორის, ქართული ოცნების წინასაარჩევნო პროგრამა საკმაოდ დეტალურად აღწერდა განათლების მიმართულებით ჩვენს, ასე ვთქვათ, გეგმებს და ის მთლიანად არის ასახული დღეს სამთავრობო პროგრამაში და სწორედ ამაზე ქონდა დღეს საუბარი. პანდემიას კონკრეტულად რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ეს გამოწვევა არის მთელი მსოფლიოსთვის და საქართველომ ამ კუთხით, სხვათა შორის, ბევრი ქვეყნისთვის შეიძლება განსაკუთრებულად საკმაოდ კარგად მიდის, კარგად მოემზადა და კარგად შეძლო, რომ ალღო აიღო სიტუაციისთვის. ამაზეც ჰქონდა დღეს ბატონ მინისტრს საუბარი, მინისტრობის კანდიდატს საუბარი, მათ შორის იმ კუთხით, რომ მოხდა, ასე ვთქვათ, სხვადასხვა პროგრამების დანერგვა დისტანციური სწავლისთვის, ტელესკოლა, იცით, რომ ცალკე არხად ჩამოყალიბდა პირველი არხის ბაზაზე, რომლის შენარჩუნებასაც სხვათა შორის გეგმავს განათლების სამინისტრო. ასე რომ ამ კუთხით არის, რა თქმა უნდა, არის გარკვეული გამოწვევები, რაც შეეხება, ვთქვათ, იგივე ინტერნეტზე წვდომას თუ ტექნიკაზე წვდომას. არის ჯერ კიდე ქვეყანაში დასახლებები, სადაც ინტერნეტი არის, თუმცა ეს მეორე მიმართულება, რომელიც ჩვენ მთავრობას აქვს, ინტერნეტიზაციის, 1000-ზე მეტი სოფლის ინტერნეტიზაცია მოხდება შემდეგი 4 წლის განმავლობაში, ასე რომ ეს ერთი დიდი პროგრამა არის. ზოგადად განათლების სფეროსაც შეეხება, აქ ჩვენ საკმაოდ თამამი იდეები გვაქვს და ის, რაც ამ ბოლო პერიოდში მოხდა, ის იყო
ძირითადი საფუძვლის, როგორც ინფრასტრუქტურული, ისე ხარისხის გაუმჯობესების კუთხით საფუძვლის ჩაყრა და სწორედ აი ამ საფუძველზე ფიქრობთ, რომ შემდეგი 4 წელს მოხდება მნიშვნელოვანი წარმატების დაშენება. აქვე კითხავთ მაშინ, ასევე დადგა დღის წესრიგში საკმაოდ მოცულობითი ეს უწყება, ხომ განათლება კულტურა სპორტ დასში. გამოყოფა ცალკეული ერთეულების. თქვენი შეფასებით და მოსაზრებით, რომელ სფეროს მოაკლდა ამ შერწყმის შედეგად ყურადღება? Tu picrop, tu mesasea. Nu, chance-ul culturii să arăt că le-ai uprat și via, cum e asta, cu atât, da, când am gândit din arit cele bari, survili rom, uprat, cu atât, mohtes vizualul ăsta tahkma, e misrom, arit structura, romelit, am nimartul ebit, cu atât, când se cutreb, când se cutreb, cu atât, trebuie să accept. Tumța, e give, rom, ce în august, mina, cu atât, trevandeli, angari și stuiți, nahauditom, culturii sunt nimartul ebit, ca atât, cum da, pe viram gaketa sportis mimartul ebitats matchoris. Upravot gamomdinare ikina titon saministro, aso tvkat didi aris da iso es sakitkhi rom khomar moxtes aso tvkat gamoqopa galkouli natsilis, ritats sabolo jamshi sheileba rodesats bevri temis ertat koncentreireba khteba, titoul temas mimart galkouli quradgavis moduneba iqos da gadanatsileba iqos. Amitom es tukies moxteba sarto jamshi fikrobro argebs, rokors ganatlebis sferos ise kulturis sferos. Ke baton, madloba da tsarmatebebi Shalo Papuashvili Givi Mikhanadze iqven, Arena Stumrebi, ჩვენ კიდევ ერთი თემის შესახებ უნდა ვისაუბროთ, ძალიან მნიშვნელოვანი. აკრძალვების შემსუბუქება ჰქონდა მთავრობას დაანონსებული 24 დეკემბრიდან, უნდა იცოდეთ რა ხდება 24 დეკემბრიდან, ორ დღეშია ეს თარიღი. საკოორდინაციო საბჭომ მიიღო გადაწყვეტილებები ეპიდვითარების გათვალისწინებით და გარკვეული შეზღუდვები შემსუბუქდა, შეიძლება ვთქვათ, მაგრამ შეზღუდულად. იმიტომ რომ არ გვაძლევს ეპიდვითარება უფრო თამამი გადაწყვეტილებების მიღების შესაძლებლობას, როგორც განმარტავს მთავრობამ. ჩვენ მოვისმენთ, რა თქმა უნდა, ეკონომიკის მინისტრობის კანდიდატის მოსაზრებებს, იმიტომ რომ ნათია თურნავასალი საინტერესოა მისი მოსაზრებები ამ მიმართულებით. ის ინტენსიურ კომუნიკაციაში იყო სავაჭრო ობიექტების წარმომადგენლებთან, ბიზნესთან, ვიდრე გადაწყვეტილებებს მიიღებდა მთავრობა, მაგრამ მანამდე უნდა მოვისმინოთ თავად ბიზნესის პოზიცია. ამიტომ პირდაპირ ეთერში შემოგვერთება City Mall-ის დირექტორი ლევან მესხელი. საღამოშვიდობისა, მადლობა რომ გვერთებით, ბატონ ლევან. საღამოშვიდობისა, მოგესალმებით. Ჩვენ სავაჭრო ცენტრების ხელმძღვანელთაგან ცალკეული რეაქციები მოვისმინეთ დღეს და თქვენ პირადად თქვით ერთ-ერთ ეთერში, რომ რაც მთავრობამ შემოგთავაზათ, ეს არ არის შემსუბუქება, არის უფრო მეტად გამკაცრება. თუმცა თუ შევხედავთ ასე ამ გადაწყვეტილებას, სხვა ბიზნესთან შედარებით შეიძლება ვთქვათ, რომ თქვენ უფრო პრივილეგირებულ მდგომარეობაში აღმოჩნდით. შეიძლება გითხოთ, რა არ მოგწონთ ამ შემოთავაზებულ ვერსიაში? Შემოთავაზებულ ვერსიაში არაფერია. ეს ვახსენეთ იმ კონტექსტში, განვიხილეთ, რომ როდესაც იყო დაანონსებული, ვთქვათ, ორთვიანი გეგმის მიხედვით, რომ დავიკედებოდით გარკვეულ თარიღში და გავიხსნებოდით 24-ში, ჩვენ ვიმედოვნებით, რომ 24-ში, ვინაიდან ესე იყო დაანონსებული და ამ გეგმის მიხედვით მოქმედებდით ჩვენ, ვფიქრობდით, რომ 24-ში უნდა გავხსნილიყავით, მანამდე ქონდა კომუნიკაცია და ვიძახდით, რომ უკეთესი იქნებოდა, რა თქმა უნდა, თუ 15-ში მოხდებოდა გახსნა ნაკადების გადანაწილების კუთხით, მხოლოდ და მხოლოდ ეს იყო ჩვენი მიზანი და მხოლოდ და მხოლოდ ამ ეზო ვფიქრობდით, რომ რაც შეიძლება მეტი დრო ქონოდა იმისთვის, რომ ნაკადები გაკვენაწილებინა. აი ამ ნაწილში იყო განხილული ეს თემა და ვთქვით, რომ უბრალოდ ეს მედია საშუალებებში ვრცელდებოდა და ვიძახდით, რომ ეს შეზღუდების შემსუბუქება იყო. თუმცაღა ეს არის გეგმის მიხედვით, რაც იყო დაანონსებული, ალბათ იმ გეგმას მივყევით ისიც ნაწილობრივ. ბატონ ლევან, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ესე ვახსენეთ. Იყო ერთ-ერთი მოთხოვნა ასევე ოპერირების უფრო ადრე დაწყება და სამუშაო საათების გაზრდა ღამის 12 საათამდე. მაგრამ თქვენ იცით, რომ ეპიდვითარების გათვალისწინებით გადაადგილების შეზღუდვა მოქმედებს ქვეყანაში. ანუ სავაჭრო ცენტრში წამსვლელთათვის მთავრობას ამ შეზღუდვისთვის უნდა გადაეხედა, ასე ფიქრობთ? და ფიქრობთ თუ არა, რომ ეპიდვითარების მართვა უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ამ გამონაკლისების დაშვება ამ ეტაპზე? Რა თქმა უნდა, ჩვენ ფიქრობთ, რომ ადამიანის სიცოცხლის ჯანმრთელობა უპირველესი ყველასთვის პრიორიტეტულია და რა თქმა უნდა, ყველა ბიზნესი უნდა დაიკეტოს, თუ ამას პირდაპირი გავლენა აქვს ეპიდვითარებაზე. ეს იყო ყოველთვის ჩვენი პოზიცია.
და არასდროს არ გვითქვამ ჩვენ რომ ნუ საუბრო ცენტრი უნდა გახსნილიყო. Ჩვენ უბრალოდ საუბრობდით ხოლმე ხოლმე ნაკადების გადანაწილებაზე. Da, samșoat, da, ovoli trismi, hei, tocat samșoat, a te miscaz da zic, ne-am gândit în aer, pro cam tarunarii, ne copilul cu sau ce centri. Ce am nahet, sakma odum zime surate, egreța de bu, șau paraskeus. Tocat în condat comunicația, taurobis armul madgen leptan, da s-a interesat, ragig ma condat piradat, tocat în șetavaze bu limit, amrom, ehlamogit, eut nakadis martua, macioris magazeb smigmat. Da, ai spasul his geblobat, cu un zogadet sau ce centru, bis hamzvanele, bis gek isrebat. Imi scatuali sunt nebit rad smuhta, șau paraskeps, ragig magabut. Șau paraskeps, șau paraskeps, șau paraskeps, nasul a terti 30, cu un dau organizat, ca o catet, erti cu iris carmel bași, erti na eri pasta klebi, ovel triurat, urșabat idan cu iris chatulit, da, nu se buli, tu mi s-a rog, picropro, șau paraskeps, iro. Panici ședegi romelit, camuițuia iman rom, huceabat stava anosetot, cu itro sau ce centre bita i kete voda, este rat comandă mohoare blăși, amenat comandă mohoare blăși, camuițuia. Panica, da, mohoare blăși, una ședzina, este perioada de mohoare blăși, nu tebi romelit, auțile bele iho, am perioada scanu blăși, oca sau ce centre bita kete bita i kete voda. Ahlam zat, hartfest, registrat, sa cauta. Da, vina idan. Vina idem în ulodnele, care este gata, scoteleba, nu, nahetro, paraske, strispel, nahevarši, ari, ohalhi, ubral, sagamos, sagamos, muhta, agaca, nu, prometat, halhi, sconcentreba, ramat, nu, atkmonda, ari, osasurul, de target, un sagop, picropro, regulație, arda gurkovia. Ehla, atkmonda, rogot, smogih, sanevat. Ჩვენ მქონდა მას შემდეგ კომუნიკაცია ეკონომიკის მინისტრთან, ალტერნატივის მინისტრთან, დიდი მადლობა გადაუხადა და ასევე ბიზნეს ომბუდსმენს თქვენი ეთერის საშუალებით, რადგან დეტალურად და სიღრმისეულად მოხდა ამ ზოგადად ბიზნესის პრობლემატიკის განხილვა და ამასთან ნაკადების მართვის გეგმის შემუშავება საკმაოდ დიდი წვლილი შეიტანა და მონაწილეობა მიიღო. Ჩვენ სამ შეხვედრისთვის მსათ ვიყავით და წარვადგინეთ ყველა Cacarul genit, cu ales mecanismul de percheti, rad ceni azrit un program artiv, da, sa ha zlu period, ci mogah sa ne vad cei psihele bistros, sa ha na kade bi izdeba, da, se mam sa tam, ca guim artiv, da, na kade bi smart was. Da, ertobliwat, nu, șef gerdit, am regulat cebze, romasat, da, uicau ta ucile blata, romasat, uicau dit, pirul e lockdown, și în degrau, uicau ca uicsenit. Sacmă o tidinațele am regulație bis, srul de voda zedmice unit. Ramat, sașoale pe Mokțaru, am periodic ca numele Bași, cadat se mai armă Mokțarico, sau orice centri arga Mokțarico, Tshelikera, da, și de gata se mai armă Mokțarico, asta oria, tanam și multan. Și să vă amisat, nu, ehla, cucete si ihnebo, de rat cum am dorit, hutmei dan Mokțarico, gaxna, uprometi, tau suplevo, cu ihnebo, da. Ucate si ik nebuda rom, tkva tormica atam de mukcemu da še razgledubar funkcioni rebis, tum caga ma inz pikropro taus gavartu da imedi guak čueni mokvare rebis, kjetu gunie rebis, imedi guak rot gis pior na hevarši žedzleben tavisi pirualdi motkoni rebis tak mogo pilevas. Madloba, tarvata bebi, siti molis direktori Levan Meshkheli. Galeria Tbilisi Xemzvanels Čartav Takhla, Nikat Sintsadzes, sagam šudobisa, madloba. Salam, Nikita. Salam, Nikita. Odată ce vii noi în Bers, rodesc dânsta, șezgo doar bijerki dom. Schiul masavac, rod centre, mertoblevi motxomne bi gajgeres. Da, mașin galeria, tpilisi, o erta derti savac rod centri. De de calacșiro, men sam ertian poziție sarșe urta. Dres, șezgo doar bichem subukeba standa, iru bebtan da calacșiro bit, carcoul șenish nebi mind sacus business. Mi mai interesează cu enra poziție, gapt dres. Bogacene, ჩვენ დავიდან როდესაც მოლებმა შეიმუშავეს ერთიანი პოზიცია, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ პოზიციისგან განსხვავებული რადიკალური პოზიცია არ ქონია, უბრალოდ იქ იყო რამოდენიმე მოწოდება, რომელსაც მოწოდება რა მოთხოვნა, ასე ვთქვათ, რომელსაც ჩვენ არ შევარდით იმის გამო, რომ ვთქვათ, მთავრობის პოზიცია ჩვენთვის იყო უპირველესი, დავითანხმეთ და დავალოდეთ მოვლენების განვითარებას. Რაც შეიძლება დღევანდელ პოზიციას
Iți talbăt romainț, molodini, asprocenti, ani, imisi rom, gavirsne, vodi, daripa, nikida nu avem rom, gavirsenit, da, s-a văzut, jam și mainț, mogut să-i ramudeni medre, funcționăm sa șoaleba, amitui se radzanian, da, ma opile biwarda, ma dleba suhti, tarubas, mucemuli, drebiști, srace, heba, ra, armuk, zratpa, unda, rom, papili, oprometi saate, bihne, vodi, om, jobesi, მაგრამ ის რაც არის, სულ არაფერს მაინც ჯობია. ბატონ ნიკა, ესე იგი ეკონომიკის მინისტრობის კანდიდატმა დღეს თქვა, რომ რეგულაციები, რომელიც დაუწესდათ მოლებს, ძირითადად არის თავად სავაჭრო ობიექტების ხელმძღვანელთაგან შეთავაზებული ვერსიები. როგორ აპირებთ დაცვას იმისა, რაზეც პასუხისმგებლობას იღებთ? Ai ce trebuie să faci? Poziție, mole, bisarare. Dacă ar fi trebuit să faci poziție, bisarare, matmieri, poziție, incentive, bisarare, sunt dili sate, și dacă te cahali, sunt șua drem de vaceroba, rasa ce nu e să nu bit. Ubrot, ramudenime, ce ar fi trebuit să faci salat de buluarare, dili și ce ați gasna. Dacă da gandă, ce ar fi tot avid, dan șel, va gasna tmoli, pați scris na hevar, da, o cu det mere, boli creva gravitare, da, mi smihe, tu mă cred, tu mi tolo. Švica, zimai zramia, da, picroptro, scris na hevar, da, uci pot funcționare, ba, sa se da, zi, creva un jobesi. Es ce ni poziția are, se sa zi, terele poziția, da, am și un trova și ce ni amitare pe rugrot, matuci, opt, helsrob, da, moi, pan, transportis, arușa, opt, perioci, pa la tavistan, șurub, taxe, bita, ერთობლივი პოზიცია რო გავხსნათ დილი საათებში. რაც შეეხება როგორ დავიცავთ? ამაზე ჩვენი მოლი ახჭურვილია თანამედროვე სისტემებით, ან სტუმთობრივად ვითვლით ყოველ შემოსვლელთა რაოდენობას, ან და ვიცით რა თქმა უნდა ჩვენი ფართობი იქიდან გამომდინარე როგორც იქნება თქვა ადამიანთა გადალაგება შიგნით, იმის მიხედვით შევზღუდავთ, ან დაუშვათ ხალხს. ანუ ეს საკმაოდ მარტივია, უბრალოდ დავამატეთ რამოდენიმე თქვა დაცვის თანამშრომლების გავაძლიერეთ, დაცვის სამსახურიც. Da, picioarele zâmbetul a trecut la vârtej, amisele. Da, să gândim. Regulația, ce mai este asta? Ei, tia se tiram mîndă, კითხოთ, ბატონ პანდემი გარკვეული ახალი შესაძლებლობებიც გააჩინა და შეიძლება თქვა საჭიროებებიც. Online გაყიდვებს გულისხმობ, მაგრამ როგორც ჩანს არ არის სათანადოდ აი ამ მიმართულებით ბიზნესი აქტიური. Ან არ ვიცი, დახვეწილი შეიძლება ასე ითქვა, ასე იმიტომ რომ საგრძნობლად ჩამორჩება, ხო, მაღაზიებში გაყიდვებს online გაყიდვებს. თქვენ როგორ ხედავთ ამ მიმართულების განვითარებას? Tito Savoce, centru, Tito Moia, Zrepsimaso, Pirikit. Ce în Helena și Oțcatru, Adgilze, Bohtest, pat realizația Magram, Iuha de Damisa, ce în as, Ormuțiu, Mijares, Pirikit, Helsuț, Fantama și Olna, Gapitovic, Ava Halisot, anul Imperiu, ci ce va funcționa, Mat Magazie, Srogorțat, Bobeps, Arena Eger, Sarvarit Schaut, Izgamolova și Olena, Helsuț, Fantama, Gaitanon, dar ce în Epreda, Ratșe, Guizlia, Maxuat, Helsuț, Fantama, Ubralut, mai ești მომხმარებლის ქცევა არის ესეთი რომ ახლობთ ალბათ ჩვენი დათვლებით 10-დან 20% და შევყავს მაქსიმუმ ეს რეალიზაცია რაც ონლაინზე მოდის. Mai ești მომხმარებელს უჩვენია მოვიდეს ადგილზე და შეიძინოს. Am scris că problemele sunt aruncate, vreau să spun că ar ceva aici. Madluba de țară, galeria Tbilisi, directorul poziției Swissmendit, Nika Țințadze, Oarene Stumari, și au făcut reclame și MDG, economicist, ministri Smovale, obișnuiam să rulebeli, Natia Turnava și Ajameps, Grevandel Eters.